თავი მეთხუთმეტე. დაიყო უფლის სიტყვა ჩემდამი. ძეო კაცისავ, რითი სჯობს ვაზი ყველა სხვა ხეს, ტყის ხეთა შორის რომ არის. განა იღებენ მისგან მერქანს რაიმე ნაკეთობის გასაკეთებლად, ან კაუჭი თუ გამოვა მისგან რაიმე ჭურჭლის ჩამოსაკიდებლად. აჰა, ცეცხლში ჩააგდებ დასაწველად, მის ორივე ბოლოს დასწვავს ცეცხლი და შუა გულიც გამოეწვება. განა გამოდგება იგი რამეში. აჰა, მთელი იყო და არაფრად ვარგოდა. მით უმეტეს ცეცხლმა რომ დასწვა და გამოიწვა, რაღაში გამოდგება. ამიტომ ასე ამბობს უფალი ღმერთი. როგორც ვაზი მივეცი ცეცხლს, ტყის ხეთა შორის დასაწვავად, ასე მოვექცევი იერუსალიმის მკვიდრებსაც. მათ წინააღმდეგ მივაქცევ სახეს, ცეცხლიდან რომც გამოვიდნენ, მაინც ცეცხლი შეჭამთ. მაშინ გაიგებენ, რომ მე ვარ უფალი, როცა სახეს მივაქცევ მათ წინააღმდეგ. ასე გავატიალებ ამ ქვეყანას იმის გამო, რომ მღალატობდნენ. ამბობს უფალი ღმერთი.